აზერბაიჯანში გერმანელი დეპუტატი, რომელიც ანგელა მერკელის დელეგაციის წევრია, პერსონა ნონ გრატად გამოაცხადეს. დეპუტატი 2014 და 2016 წლებში მთიან ყარაბახში იმყოფებოდა. ალბერტ ვეილერი ანგელა მერკელის პარტიის წევრია. როგორ მოიქცევა, ანგელა მერკელი უცნობია, მან ან ბაქოში ვიზიტზე უარი უნდა თქვას, ან იქ თანაპარტიელი აღარ უნდა წაიყვანოს. გერმანიის კანცლერი ბაქოში 25 აგვისტოს სომხეთიდან ჩავა.